გამარჯობათ. ამიტომში გასწავლით, როგორ შეიძლება შევცვალოთ Wi-Fi-სთან დამაკავშირებელი ID და პაროლი. Ну, მოგეხსენებათ, როდესაც ჩვენ გვინდა დაკავშირება Wi-Fi-ს მონაცემებთან, ანუ მის პარამეტრებთან, ვიყენებთ ჩვენს IP მისამართს და IP მისამართის შემდეგ აქ გამოჩნდება ორი ველი. ID და პაროლი და ორივე ველში უნდა შევიყვანოთ admin და admin. Am și ne enterze de aceeași întrebări și gădă vărt mis parametre și da, nu, acu am scălă că e wireless și ne wireless secret da, acu alis is parolul lume să Wi-Fi și suis wi-fi înăpte. Nu am video și ca să luit, tu rogușe de bășe o salut și suis forma, anu rogușe de bășe o salut ID da paroli. Rom să vorbim astfel și să facem computer din ce Wi-Fi este monat să mă pișite avul ca igon paroli. Da, nu acta va ca ne țasul aici, da, țasul parols. Riz șem de gădat să vă gărșe zlepz vera un chance Wi-Fi este paroli scagebis. Dargi, așa de vărt mis monat să mă pișite avul ce system tools. Am șem de gădat ce password. Da, nu ac old username și zelt admin, anu vrat gauks. Old password și swimming or admin. Da, nu ac ce vile o cășe eu anu tahali username-i. Nu mergi ce trom da, anu tisev admin. Da, nu ac o cășe svalut paroli. A gadet access of g. Cum o tă swimming or at. Da, o jet kilea save. Nu am și nega ca să cavim eu rot. Admin. Access of g. Enter. Da, როგორც ვხედავთ, უპრობლემოდ დავუკავშირდით. Მოდი ახლა თავიდან ვცადოთ. Admin. Მოდი აქ ჩავწერ admins. Თქვენ შეგაჩვენეთ, რომ არ შევაიზე, როგორც ვხედავთ, არ შევიდა. Და ჩავწეროთ access of g. Enter და როგორც დავუკავშირდით Wi-Fi-ს მონაცემებს სრულად უპრობლემოდ. Მოკლედ, ეს ვიდეო აგვითილი ალბათ ბევრს გამოადგება, ნუ ეს ის შემთხვევაა, როდესაც ძალიან ბევრი მაიცის როგორ შეიძლება გაიგოს Wi-Fi-ს პაროლი, როგორ შეიძლება დაუკავშირდეს Wi-Fi-ს პარამეტრებს და უკვე ძალიან მარტივია Wi-Fi-ს პაროლის გაგება, ვინც ეს მოქმედება იცის. Და ნუ ამით უკვე მოახდენთ ჩვენი Wi-Fi-ს მონაცემების დაცვას და ვეღარავინ გაიგებს ჩვენს Wi-Fi-ს პაროლს. Მოკლედ, ვიდეო დასრულებულია. დიდი მადლობა ყურებისათვის. ალბათ ბევრს გამოადგება ეს ვიდეო. Და გმოყვებილის დარჩება. გამოიწერეთ არხი და დაგროვდეთ ახალ ვიდეოებს.